reprezentanti o vecchie tipi e tutti. Ისე მთავარი ფუნელი თემურ ქეცბაია თქვენს ეკრანზე სოსოჭედია. ასევე მისი თანაშემწე ხედავთ მას გვერდით მეოთხე ადგილზე იმყოფება. ასევე დაიწყო მატჩი დაიწყეს სტუმრებმა ქართულმა ფეხბურთელებმა. ქართული ფეხბურთის გულშემატკივარს მისი თამაში ჩამოვიდა რუსთავის ოლიმპში და ჯერჯერობით საქართველოს ჩემპიონის საუკეთესო ბომბარდირია სახიფათო იერიში და გადარჩა. საქართველოს ნაკრები არ ვიცი რატო გაატარეს ეხლა ბურთი ეხლა ჩვენ ნახავთ თუ რატო ვერ დაარტყა ნოვაკოვიჩმა. Au xedat gadatsema plangidan khubuti am gaatara burti da qochakh Georgi Lorias man gadaarchina gundi atsta burti da dartma kariban utere sloveniel fegurtelebi gadatsema marjena ftaze chatodeba sajarimoshi da Nemțel da atacăm agram. Tot ce e dos, moștă burti, șemne gândul are bici dat mătii calăzesi. Zile ne arăzuște ico. Șori dan zilieri dat mă da carga tămășe Florian. Walter Birsas dat moli moigeria, mecare Georgi Lorian man. Șezlodă nahtom și marginea double cu treșim. Mima vali burti cu agdo, gada agdo cu tchurze. Zde chid mei tu tiega sulu ke shekhodris. Irueli na khevris tatske bidan nolit nolit gamo itane. Droe bit kartonu pe gurtel mek ide vati dart mam gerat. Ara zustia. Shira ta adzle sa se khisti tamashi sta shole ba zori bem khridan. Alba tamis pot shole ba. Da. Aku ke. Novakovic ar gau martla, gan me ore bitese episodi, da atrak Novakovic mai este bili tauri, shale bait cu asta, romel tsavi, da care smi martule bit magram. Cetmet metriani, cetmet metriani, sa cartul o snagne biscarci, reheda ta me bizoci, unda da etra, vei da atra, șemdex agiari moșia, am sajma chatu alarum Bacinovićtan ortabdulashi Kaladzem daarguia tamaistis ham epizodidan gamochteba ro daarguia magram uknidan chota saechua 14 metriani Sloveniis naklebis fegurtelebi Novakovici datkhma da Loria tskhinvalet moigeria burti Georgi Loriam zalyan kargad gaaketa qolaperi Loriam da gadaagdo burti Marțchina da val cu treci gagza, una burti Novakovic, ma da zalie cargat sta mașa Loria. Ide verti chat-o de Valoria. Gamodis. Magali chat-o de ba. Tavi da arte de ertit noli gata angarishi. Caitanes, Slovenis, Nacrebis, Pergul Telema, Prigar Muoțo, da, Buti, Ilicicma, da, Astropola, Cezar, ma, da, Mecareț, am nebizat și Vermiț, da, da, Cezar, ma, Caitane, gol. Mecareț, Sulis, Erti Handanovic, Meores, Doidan Zegamoide, Yasmin Handanovic, Uzda Tormețlis, Cancava, Izanishvili, el e cargat gavi de la gata scargoli. Da, șeile pe Hazali e cargis pe poziția de Erti Terti. Erti Terti, gata Navda, Angari și Sandro Guruli, gata Nile Goli sau Tori. S-a debutat o match, Zali e cargi. Șansi mie sa Sandro Guruli, da, șenier Șetstoma, metoche gundi, Zali e cargat gamoi hena. Cartonul a pe curte, nu mi-a avut nici neki de otru. Pirueli Goli, s-a cartul o serum na crepsi, storit. Misi, mamis, Gia Gurulis, Angarisi, Edarigit,
185 დღევანდელ შეხვედრაში საქართველოს ნაკრების მიერ გატანილი გოლი ისევ გურულის ანგარიშია ამჯერად სანდრო გურულის ძალიან კარგი შეიძლება აქ ბევრ მათქოს რომ ეს იყო მეტოქე გუნდის შეცდომა მაგრამ შეცდომას გამოყენება უნდა და ალბათ უნდა აიძულო კიდეც მეტოქე რომ შეცდომა დაუშვას ასე რომ შეცდომა დაუშვა სლოვენიის ნაკრებმა Arastori, gadați-mi mis ședegat, Sandro Guruls, mi-u uita burti, Roman Mastavici, Tavici, șansi, schinu alet gamo i hele, Zalian Kargi, Kidevert Ierici, Ananice, Ori Terti, Sakartvelos eronuli nakrebi, Dacina Urda, Gianu Ananice, gata Nili Golis, autori de Orcutian Monacoci, Sakartvelos nakreba, Ori Goliga Utana, Metokes, Stumra Dangari și Uke, Ori Tertia, Samoc da Meșuide, Samoc da Meruecutemze, Sakartvelos nakrebi, Smegurtelema, Sandro Gurulma da. Gianu Ananidze ორი გოლი გაიტანეს მეტოქის კარში და უკვე საქართველოს ნაკრები არის წინ 2-1. ასეთი რამ ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა. Ალბათ ლარჩი დღეს თუ შევძელი და გავიხსენებთ უახლოეს მომავალში ალბათ და სტატისტიკოსების მოგვაწვიან ინფორმაციას რომ აი ესეთი სიტუაცია როცა საქართველოს ნაკრები აგებდა და ძალიან სწრაფად 2 წუთში 2 გოლი გაიტანა. Მათე ვაწაძე ძალიან კარგი გადაცემა და Gianu Ananidzis მშვენიერი გოლი დღევანდელ შეხვედრაში Gianu Ananidzis ესეც სადებიუტო გოლი გახლავთ მისი ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში ხედავთ 67 და 68 წუთებზე საქართველოს ნაკრები დაწინაურდა ხოთ კიდევ ერთხელ მეორე ძალიან საინტერესო გაგრძელება აქ მატჩს ლორია თამაშობს კარგად გამოიტანა ბურთი ისევ მასპინძლების შეტევაზე მარჯვენა ფრთიდან ბრეჩკო ჩაერთო რო ახლოს არის ალბათ თამაში საჭირო ჩაწოდება ბურთი ცდება კარს ადგილზე მეოთხე საათი არ გვარი რომ სლოვენიელია კიდევ ერთხელ ვიტყვი თემკესპაი უხსნის სად უნდა იდგეს როგორ უნდა იდგეს საშპატუ იერიში შეიძლება გამოვიდეს ახლა საქართველოს ნაკრების კარტან დარტყმა და პირველია შეცდომის შემდეგ იოსებ ილიჩი შეეძლო გოლის გატანა საბერძნეთმა მოიგო ავსტრიაში თამაში 1-2 ასე რომ კიდევ ერთმა გუნდმა ჩვენი გუფისა გამარჯობა მოიპოვა ამ ხანაგურ შეხვედრაში ძალიან ხშირად გავიხსენებ რაღაც ლორემ ძალიან კარგად თამაშა საფათო ეპიზოდი ოქრიაშვილი ცოტა თითქოს ზედმეტი ყო ანანიძე დაატყა ანანიძემ ბოიდანზე საქართველოსთან ამ სტადიონზე არის ეს განახლებული სტადიონია საფათო ეპიზოდი დაწყმა და ბურთი ცდება კარს სტადიონი ერთადერთხელ ითამაშა ამ ქვეყნის ნაკრებმა და მაშინაც წააგო Uruguay-stan 2001 წელს 0-2. Ასე მე მგონი საერთ აღარ არის. Დრო დარჩენილი და ასეც არის. საქართველოს ნაკრებმა მოიგო შეხვედრა და მე გილოცავთ ყველას ამ გამარჯვებას, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია თემურ კეცპაიას 8 მატჩიანი წაუგებელი სერია აქ უკვე რომელიც დაიწყო ესტონეთთან, შემდეგ იყო კამერუნი, მოლდოვა, საბერძნეთი, ისრაელი, მალტა, ლატვია და უკვე სლოვენია. ეს არის შეცდომა სლოვენიის ნაკრების ფეხბურთელებისა და სანდრო გურულის გოლი. ხედავთ, სადებიუტო შეხვედრაში გურულმა გაიტანა გოლი. ძალიან კარგად მეკარე მოძრაობაზე დაიჭირა და გავიდა გოლი. 67 წუთზე ანგარიში გახდა 1-1 და სულ მალე ერთ წუთში ვაწაძეს ძალიან კარგი გადაცემა და Gianu Ananidze 1-1-ზეა ტექნიკურად გზავნის მეკარისაგან შორეულ კუთხეში ბურთდა 2-1. აი ესე დასრულდა ეს შეხვედრა. Კიდევ ერთხელ გილოცავთ და დიდი მადლობა ყურადღებისათვის. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.